ძვირფასო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო საზოგადოება, მოგესალმებით. დღეს კარგი დღე არის, ყველანი ერთად ვართ. და იმედია ეს დიდი წარმატებების საწინდარი იქნება. მე მინდა ბატონებო და ქალბატონებო, ძვირფასო გლდანელებო, ჩემო გლდანელებო, თქვენი სახელით მივესალმო ჩვენი კოალიციის ლიდერს და არა მხოლოდ ჩვენი კოალიციის ლიდერს, არამედ საქართველოს მასშტაბითაც ვთქვათ, ჩვენს ლიდერს ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს. ძვირფასო მეგობრებო, მობრძანებისათვის უდიდესი მადლობა. მე მინდა ასევე მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაული. ქრისტე აღსდგა ბატონებო, ჭეშმარიტად აღსდგა. მოგეხსენება ძვირფასო მეგობრებო, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა, ჩვენმა სულიერმა მამამ და ჩვენი ქვეყნის ლიდერმა ბატონმა ილიამ გუშინდელი დღე, ტრადიციების დღეთ, სიწმინდის დღეთ, ოჯახის პატივისცემის დღეთ, მშობლების სიყვარულისა და პატივისცემის დღეთ გამოაცხადა. მივიღეთ ამისთვის თითოეულმა ჩვენთაგანმა კურთხევა. ეს მართლაც ძალზედ კარგია, განსაკუთრებით იმ კონტექსტში, რაც დღეს საერთოდ ხდება, 17 მაისთან დაკავშირებით მე დეტალებს არ ვიტყვი. და საერთოდ, როდესაც საუბარია ევროპულ ფასეულობებზე, ჩვენ გვინდა შევახსენოთ ყველას, რომ ევროპული ფასეულობები არის ის ფასეულობები, რასაც ქრისტიანული და მართლმადებლური ფასეულობები ქვია. ამიტომ ჩვენ უკვე დიდი ხანია ამ ფასეულობებთან ვართ წილნაყარი და ნაზიარევი და ნურავი ნუ გვამუნათებს და ნუ გვამადლის თავს, რომ თუ კი რაღაცას ერთ ნაბიჯს იქით გადადგავ, ან აქეთ გადმოდგავ, შენი გახდები ევროპელი. არა ბატონებო, ჩვენ უკვე ზოგად საკაცობრიო ფასეულობები თითოეულ თქვენთაგანს ოჯახიდან გვაქვს ათვისებული. ამიტომ ეს არ არის გასაკვირი და სრულიად ბუნებრივი იყო ის, რაც გუშინ აღინიშნა. და განსაკუთრებით ბუნებრივია ეს ჩვენი კოალიციისათვის, თქვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ და თქვენ რამ გაყო ერთნი ვართ. იმიტომ რომ ჩვენი კოალიცია ეფუძნება იმ ზნეობრივ პრინციპებს, რომლებიც გუშინ იყო გახმოვანებული და ნებადართული, ასე ვთქვათ, ოფიციალურად უწმინდეს უნეტარესის მიერ. ეს არის სამშობლოს სიყვარული, ეს არის ოჯახის სიყვარული, ეს არის პროფესიონალიზმი, ეს არის ერთმანეთის ურთიერთპატივისცემა, სათნოება და პატიოსნება. აი ამ პრინციპებზე არის აგებული ჩვენი მოძრაობა, ჩვენი კოალიცია, ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენთან არიან, სწორედ ამ პრინციპების მატარებლები არიან. მე რა თქმა უნდა მოვლენებს არ დავასწრებ და არ დავასახელებ იმ უღირსეულეს პიროვნებებს, რომლებიც წარმოადგენენ მაჟორიტარებს და რომლებიც წარმოგადგენენ თქვენ თვითმმართველობის არჩევნებში. დღეს ამას ქალბატონი ნინო, ჩვენი ლიდერი, თავად გააკეთებს. უბრალოდ მე მინდა თქვა, რომ ეს ვაჟკაცები მართლაც რომ ამ პრინციპების მატარებლები არიან და როდესაც ჩვენ ამ პრინციპებზე ვსაუბრობთ, ამას ვამბობ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც თვითმმართველობის არჩევნების და შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემდეგ, ძლიერი წარმატების შემდეგ არ გაიმეორებს იმას, რაც დააშავა წლების მანძილზე ნაციონალურმა მოძრაობამ და რასაც ვერ აკეთებს დღევანდელი საღათას ძილს მიცემული ხელისუფლება, რომლებიც პრინციპში ერთ ძალას წარმოადგენენ სამწუხაროდ ბევრ შემთხვევაში. რომ არა ისინი არ იქნებოდა ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, რომ არ ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობის ზეობა, ბრჭყალებში არ მოხდებოდა ის, რაც მოხდა ნოემბერში, 26 მაისს, ქონების წართმევა და სხვა და სხვა და ჩვენ ვართ ის, ვინც ყოველივე ამას გამოასწორებს. ამიტომ ძვირფასო მეგობრებო, რომ აღარ გადაღალოთ ჩემი საუბრით, მე მინდა კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ, რომ სულ მალე დადგება არჩევანის მომენტი უარეს, ცუდსა და კარგს, ანუ თქვენ შორის და ჩვენ უნდა ავარჩიოთ ეს 15 ივნისს, მივიდეთ საარჩევნო უბანში მეგობრებთან, მხარდამჭერებთან, გვერდში მდგომებთან ერთად და შემოვხაზოთ 3 ბიულეტენი ამ უკვე ჩვენთვის ქცეული საკრაული ციფრის 3-ით, რომელიც მოიცავს როგორც მაჟორიტარობის
ბიულეტენს, ასევე პარტიულ ბიულეტენს და ჩვენი მერობის კანდიდატის ბიულეტენს. აი ამ განწყობით, როგორც ნათქვამია, სიტყვა საქმიანი და საქმე სიტყვიანიო, ჩვენ უნდა მივახციოთ იმ წარმატებას, რომლებიც შეგვაძლებინებს იმას, რაც წლების მანძილზე არ გაკეთებულა საქართველოში. ძვირფასო მეგობრებო, ნება მიბოძეთ თქვენი დასტურით სიტყვა თხოვო ჩვენს მეგობარს, ჩვენს ძმასა და მეგობარს, საქართველოს ეროვნული მოძრაობის გმირს, ლიდერს, ბატონ ირაკლი ბათიაშვილს. მოგესალმებით, ძვირფასო თბილისელებო, ძვირფასო გლანელებო, ჩემო საყვარელო ხალხო. სულ რაღაც 27 დღე რჩება არჩევნებამდე, ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ჩვენი ხალხის გულის ტკივილის და მოდი პირდაპირ თქვა და გუწფელად. აპატია ჩვენ ხალხში, ხო ესეა რა? არის ნიჰილიზმი, არის გულაცრუება და მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ფიქრობს, რომ აი საერთოდ ღირს ამ არჩევნებზე მისვლა. აი ესეთი განწყობილებები სუფევს ალბათ დამეთანხმებით ეხლა ჩვენ საზოგადოებაში და ის რომ ესეთი ნიჰილისტური, სკეპტიკური განწყობილებებია, ესეთი გულგატეხილობა, ამაში დამნაშავე რა თქმა უნდა არის ჩვენ და სამწუხაროდ უპირველეს ყოვლისა დღევანდელი ხელისუფლება, რომელმაც გარდა იმისა, რომ ის რაც მოხდა 1 ოქტომბერს 2012 წლის და მართლაც და ძალიან კარგი რამე მოხდა, რომ პათოლოგებისაგან გავთავისუფლდით, ამის შემდგომ რეალურად ამ ხელისუფლებას რაიმე ხელმოსაკიდად სასიკეთო არ გაუკეთებია, რომ ეგრძნო შემსუბუქება ჩვენ ხალხს, ცხოვრების, რომ ეგრძნო წინსვლა შიდა ცხოვრებაში, ეგრძნო წინსვლა საგარეო პოლიტიკაში და ასე შემდეგ. კრიმინოგენური ვითარება გაუარესდა. ჩვენი ხალხის მატერიალური მდგომარეობა სამწუხაროდ ვიმეორებ, გაუარესდა. არის თუ არა ეგრე? ძალიან ძიმე სიტუაცია. ჭაობში ვართ. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. თუ გვინდა ამ ჭაობში ყოფნა, მაშინ ნურავის ნურაფერს ნუ დავაბრალებთ და ვიქნებით ამ ჭაობში. თუ გვინდა ცვლილებები, მაშინ უნდა დაუჭიროთ ხარი ახალ ძალას. ეს ახალი ძალა არის სწორედ წარმოდგენილი აქ ქალბატონი ნინოს ლიდერობით, ქალბატონი ნინო ბურჯანაძის ლიდერობით. ეს არჩევნები იქნება მოსამზადებელი უმნიშვნელოვანესი საფეხური 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. თუ ჩვენ ეხლა ერთად არ გამოვედით ყველა და ყველამ ერთად არ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია 15 ივნისს, რომ გვინდა ცვლილება ქვეყანაში, მაშინ ვერც 2016 წელს ვერ მოხერხდება ეს და გავაგრძელებთ აი ამ ჭაობში ყოფნას და სულ უფრო და უფრო შეგვისრუტავს ეს ჭაობი და წაგვიგებს ქვემოთ და ქვემოთ. აი სამწუხაროდ ესეთი ვითარება. ამიტომ მესმის ჩვენი ხალხის გულგატეხილობას. მესმის რომ დაიღალა ყველა ამ არჩევნებისა. განა ჩვენ გვსიამოვნებს, შეიძლება მე ახლა 53 წლის ვხდები ხალხო. რაღაცაში რომ მიწევდეს ისეთი ეხლა მოძრაობა და მოქმედება, რომ აი ჩვენი სამშობლოსთვის თავი გადავდო, აი ეს გამეხარდება. მაგრამ განა ჩვენ გვსიამოვნებს გავთავებლად ამ რაღაც გამოსვლები წინასწარ, არავისაც დიდად არ ეხალისებს. მაგრამ გვინდა ჩვენც კიდევ ერთხელ ვსვავკითხავს. მაშინ უნდა თუ გვინდა ცვლილება, თუ გვინდა დავიწყოთ სიარული რაღაც ახალი მიმართულებით, მაშინ რა თქმა უნდა დაუჭიროთ ხარი აი ამ ერთადერთ სერიოზულ ძალას. შეხედეთ ვინ არიან ჩვენთან. ჩვენი ლიდერი არის ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. შეადარეთ ახლა სხვა პოლიტიკოსებს, ვინც დღეს არიან წარმოდგენილი თავისი კლასით, კვალიფიკაციით, ის ყველგან გულწრფელად და ნათლად გამოხატავს იმას, რომ ის არც ამერიკის ინტერესების გამომხატველია, არც რუსეთის ინტერესების გამომხატველია
ის არის საქართველოს ინტერესების გამხდარი. ესეთი უნდა იყოს ქართველი პოლიტიკოსი. როგორც შეიძლება ქართველი პოლიტიკოსი ის იყოს ვიღაცის ინტერესზე პროდასავლური თუ პროჩრილოური. შენი ქვეყნის მიმართულების მიმდევარი უნდა იყოს. და ვნახეთ ვინ აკავს ჩვენ მერობის კანდიდატად. ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. 8 შვილის მამა. სანაკებო ოჯახის მამა. ქართული ოჯახის მამა. ქართული ფასეულობების მატარებელი. წესიერი კაცი. თავდაუზოგავად მშრომელი ფუტკარივით. ეხლა არ ვიცი ეხლა იმ უბედურებების მერე რაც ჩვენ გადავიტანეთ ვინმე თუ მხარს დაუჭერს ნაციონალების კანდიდატს ნიკამელიას ეს ხო იქნება ჩვენი სირცხვილი. რაც ეხება ქართული ოცნების კანდიდატს შეიძლება ძალიან კაი პიროვნებაა. მინისტრათაც შეიძლება კაი იყოს, მაგრამ სად დავით ნარმანია და სად თბილისის მერი ცოტა ხო უნდა შეხა რაღაცა რეალურად ვიაზროვნოთ არა ხალხო. ამიტომ მე ვფიქრობ ჩვენი ხალხი დაფიქრდება და გააკეთებს სწორ არჩევანს. ასე რომ ჩვენ გმართებს არა მხოლოდ ჩვენ, აი ვინც აქ ვართ აქტივისტ, ყველას თითოეულ თქვენთაგანს, თქვენ მეზობელს, თქვენ ახლობელს. მესმის რომ ვიმეორებ, ძნელია შინაგანად, მაგრამ უნდა გავისარჯოთ, რომ მოხდეს გარდატეხა ჩვენ ცხოვრებაში. ღმერთი იყოს ჩვენი საქართველოს და ჩვენი ოჯახების ფარველი. იცოცხლე. ძვირფასო მეგობრებო, მე მინდა სიტყვა ვთხოვო ჩვენი კოალიციის ერთ-ერთ ლიდერს, ჩვენს მეგობარს, ჯონდი ბაღათურიას. მოგესალმებით, მადლობა ყველას მობრძანებისთვის. მოდი დავიწყოთ იმით, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი უმდიდრესი სახელმწიფო, უმდიდრესი რესპუბლიკა პოსტსაბჭოურ სივრცეში. ყველაზე მეტად განვითარებული ბიზნესით, მაშინ ეს უკანონო იყო, მაგრამ განვითარებული ბიზნესით, ყველაზე მეტად განვითარებული კულტურით, მეცნიერებით, განათლების და ჯანდაცვის სისტემის. მაშინ რა მოხდა 90-იანი წლების მერე? დღეს ჩვენ რატომ ვართ ყველაზე ჩამორჩენილი? დღეს მე ამოვიღე საპენსიო სისტემები ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის, დასავლეთ ევროპას არც დავათვალიერე, აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოური სივრცის. ბოლო ადგილზე ვარ ჩვენზე წინ არის ყველაზე ჩამორჩენილი თურქმენეთი. იქაც ყველაზე უფრო სამართლიანი, უფრო მაღალი პენსია ვიდრე ჩვენთან. ბატონო, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში, 70 წლის განმავლობაში ქვეყანას მართავდნენ მარიონეტები. შევარდნაძე ხვისი მარიონეტი იყო, სააკაშვილიც და ივანიშვილიც. ყველა ხელისუფლება ანგარიშვალდებულად თავს თვლის არა ქვეყნის შიგნით თქვენს წინაშე, თავისი ხალხის წინაშე, არამედ ქვეყნის გარეთ. სწორედ ამიტომ არის არასამართლიანი სოციალური პოლიტიკა, სწორედ ამიტომ არის ელიტარული კორუფცია თავისი ყველა ნეგატიური მოვლენით შენარჩუნებული და სწორედ ამიტომ პარლამენტმა სამარცხვინოდ 112 ხმით 0-ის წინააღმდეგ მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა, ანუ გარეგნულად რო კაცია, მაგრამ თავი რო გონი ქალი გონია, ამას ნიშნავს გენდერული იდენტობა. დააკანონა როგორც ნორმა. აქამდე ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში იყო აღნიშნული რომ არის პათოლოგია, მაგრამ დღეს ეს ნორმად გამოაცხადა. დღეს აქ რო ვინმე ადგეს და თქვას რომ ვარ ნაპოლეონი, ცხადია, ექიმები იტყვიან რომ ის არის გიჟი და უკურნალებენ, ხო? და ეს არ არის ნორმა, ხო? მაგრამ კაცი რო ადგეს და თქვას ქალი ვარო, ეს თურმე ნორმა ყოფილა და მის უფლებები უნდა დავიცვათ. ასეთ სამარცხვინო მარიონეტული ხელისუფლება მართავს დღეს ჩვენ სახელმწიფოს. სამაგიეროდ, მიუხედავად იმისა, რომ არაფერზე არის დროს, რომ სოციალური ყოფა შეცვლილი იყო, სამართლიანობა ქვეყანაში აღმდგარიყო, ძალიან კარგად იზრუნეს პირად კეთილდღეობაზე. 22 მილიონის მარტო მანქანები აქვს ნაყიდი, 22 მილიონის მანქანა აქვს წელს ნაყიდი. ეს ხელფასი პარლამენტის წევრის და მთავრობის წევრის ან მინისტრის, როცა ესენი მოვიდნენ ხელისუფლებაში, იყო 3500 ლარი. და პირველი რაც გააკეთეს, გააზარდეს, გააორმაგეს და დღეს მინისტრის და პარლამენტის წევრის
ხელფასი არის 6500 ლარი. 40 ჯერ მეტი, ვიდრე თითოეული თქვენთაგანის პენსია ახლა პენსიონერებს უყურებ. 40 ჯერ უფრო მაღალი. ოღონდ ეს ძალაუფლება თქვენგან მიიღეს. თქვენი მხარდაჭერით მიიღეს. და ზოგიერთი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, რომელიც სავსების სამართლიანად არის აღშფოთებული ამ ხელისუფლებაზე, მაგრამ რომ ფიქრობს რაიმე გული გამიტყდა და აღარც მივალ არჩევნებზე, ნურას უკაცრავად ბატონებო. ყველანი საარჩევნო ყუთებთან და საარჩევნო ყუთებთან პასუხი აგებინეთ იმ ხალხს ვით მოგატყუათ. ვით თქვენი ხმებით მოვიდა, სულ ყალბის შეპირებებით მოვიდა, მე მხოლოდ და მხოლოდ თავის ბედნიერებაზე და თავის კომფორტზე იზრუნა. მე ხლა მინდა შევეხო იმ სოციალურ პროგრამას, რომლის განხორციელებასაც ჩვენ ვაპირებთ გამარჯვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა. დავიწყოთ იმით, რომ თქვენ გასწრობთ 2 წლის განმავლობაში ჩვენ ვარწმუნებდით ქართულ ოცნებას, რომ 25 ლარით მაინც გაიზარდა წლევა 2014 წლის ბიუჯეტში პენსია და სოციალური დახმარება. ეს ბევრი არ არის, მაგრამ ეს თქვენ მოგცემდა საშუალებას პენსიონერებს, ყველა კატეგორიის სოციალურ დაუცველებს, რომ კომუნალური გადასახადები მაინც გადაგეხადათ. წყლის, გაზის, ელექტროენერგიის ფული. სამთავროში ამასაც ვერ გადაიხდით, მაგრამ შემოდგომაზე, ზაფხულში და გაზაფხულზე პენსიონერი და სოციალურად დაუცველი 65 ლარად კომუნალურ დავალიანებას მაინც გაისტუმრებთ. რადგან ქართულმა ოცნებამ ეს არ გააკეთა, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება თბილისის მერის და საკრებულოს დანამატი გავაკეთოთ და ყოველთვიურად ყველა პენსიონერი, ყველა კატეგორიის პენსიონერი და ყველა კატეგორიის სოციალურ დაუცველი მიიღებს პლუს 25 ლარს. ოთხი წლის განმავლობაში, სანამ ჩვენი მმართველობა იქნება ამ ქალაქში, ეს 25 ლარი არ შეჩერდება, თუ გაიზარდა ბიუჯეტი და რესურსები და მე იმედი მაქვს, რომ სწორი მმართველობის შემთხვევაში ეს გაიზრდება კიდეც, ასეთ შემთხვევაში შესაძლოა კიდეც იქნეს საშუალება ამ 25 ლარის კიდევ გაზრდას. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. დღეს მუშაობს სახელმწიფო პროგრამა საყოველთაო დაზღვევის, მაგრამ იცით რომ აფინანსებს მხოლოდ 70%-ს. და გარდა ამ 70%-ისა ადამიანებს რიგში დგომა უწევს თვეების განმავლობაში. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 30%-ის თანაგადახდაში მივიღოთ მონაწილეობა. ანუ მაგალითად ბრმანწლავის ოპერაცია ყველაზე იაფი რომელიც არის, დაახლოებით ღირს 1600 ლარიდან 2000 ლარამდე. 70%-ს კარგია ცენტრალური ბიუჯეტი გადაიხდის, მაგრამ 30% გამოდის 600 ლარი. ვერ შეუძლია აქედან 600 ლარის გადახდა? ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ეს 30%-იანი თანდაფინანსებაში მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენ დავაფინანსოთ ოპერაციები. ანუ თქვენთვის ეს ნიშნავს, რომ სრული 100%-ით გექნებათ დაფინანსება ოპერაციებზე. ყველა კატეგორიის პენსიონერს, სოციალურად დაუცველს, ასევე ყველა კატეგორიის. და ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ასევე უსახკაროების პრობლემა და რაოდენობა, კატასტროფულად მაღალად გაზრდილი რაოდენობა კიდევ იზრდება, იმიტომ ძალიან ბევრი არის ადამიანი, რომლის ქონება დაყადაღებულია, ამიტომ რომ აქვს ბანკის ან მევახშის ვალი და ის ელოდება, რომ მას მალე ბინას ართმევ. და ასევე მრავალშვილიანების პრობლემა. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეიქმნეს საბინაო ფონდი და საქართველოს ბიუჯეტმაც გამოყოს სახსრები, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ დავანადგუროთ კორუმპირებული სისტემა, რომელიც შექმნა კრიმინალურმა ბანდამ ნაციონალური მოძრაობის და დღეს რო აქ ბიზნესმენმა მშენებლობა წამოიწყოს 40% მინიმუმ წილში უნდა ჩაისვას უგულავან ვინმე მის მაგვარი ბანდიტი. თუ ჩვენ ამ კორუმპირებულ სისტემას დავანგრევთ, ერთი მშენებლობის ხარჯები გაიაფთება და ანუ ბინადმშენებლობა გაიაფთება, ძალიან კარგია, მაგრამ ბიზნესმენს საშუალება ექნება, რომ საბინაო ფონდში ჩვენთან მემორანდუმის საფუძველზე შემოიტანოს უკვე 10-15, შესაძლოა 20% პრესტიჟულ შულუბნებში შემოიტანოს საბინაო ფონდში უკვე აშენებული პარკი, რომელსაც თბილისის მერია და საკრებულოს ექნება საშუალება ეს ბინები გადაანაწილოს უსახკაროებისთვის და მრავალშვილიანი ოჯახებისთვის. დაბოლოს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. 3 ბიულეტენი იქნება. ეს არის თბილისის მერის, თბილისის საკრებულოს ანუ კოალიციის და მაჟორიტარის. სამთავე ბიულეტენში უნდა შემოიხაზოს 3 ნომერი. ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მერს გამარჯვებულ მერს აუცილებლად დაჭირდება
საკრებულოში მისი გუნდის გარდაჭერა. ყველა ამ პროგრამების რეალიზებისთვის და ყველა ამ პროგრამების გატანისთვის. ამიტომ მოგიწოდოთ ყველამ სამივე ბიულეტენში 3 ნომერი შემოხაზოთ და მხოლოდ თქვენი მხარდაჭერა არ ყოფნის. თქვენ უნდა დაუკავშიროთ თქვენს მეგობრებს, მეზობლებს, ნათესავებს სხვადასხვა უბნებში და ყველას უთხრათ, რომ რაც უფრო მეტი 3 ნომერი შემოიხაზება, მით მეტი ძალა და რესურსი გვექნება ჩვენ, რომ გადავწყვიტოთ ყველა ის პრობლემა, რომელიც თქვენ გაწუხებთ. მადლობა. ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო გლდანელებო, როცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე, ვინ უნდა იყოს თბილისის მერიო, ყოველთვის ვამბობთ, რა თქმა უნდა იყოს პროფესიონალი და თბილისელი სასურველია, მაგრამ ამავე დროს ვამბობთ ხოლმე, რომ თბილისელობა მარტო უპირატესობა კი არა, ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა, რომელიც აერთიანებს პროფესიონალიზმსაც, კაცმოყვარეობასაც, საქმის ცოდნასაც დაწყებული გლდანიდან დამთავრებული ვაკით და სხვა. აი ყველა ამ პრინციპებსა და ამ მოთხოვნილებებს თუ შეიძლება ითქვა აერთიანებს ის ადამიანი, რომელსაც შემზე კარგად იცით რომ წარმოვადგენთ ახლა თქვენს წინაშე ბატონ დიმა ლორთქიფანიძეს. გამარჯობა ჩემო გიგლა. მადლობა. ქრისტე აღსდგა. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ჩემო ძვირფასო თანამოქალაქენო, რომ მოგბრძანდით და გვისმენთ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენ წინაშე წარვდგე თბილისის მერის კანდიდატის ამპლუაში. ეს არის ის მძიმე ჯვარი, რომლითაც მომავალმა მერმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თქვენს წინაშე, როგორც პოლიტიკური, ისე ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უმწვავესად მდგარი სოციალური საკითხების წინაშე არსებობს ჩვენი ქალაქის მიმართებით. და ამ მხრივ გლდანი განსაკუთრებით გამორჩეულია როგორც თანამედროვე ურბანული ქსოვილის ყველაზე უფრო დიდი ნაწილი. რაიონი, რომელიც თავისი მოსახლეობის რაოდენობით ქალაქ რუსთავის მოსახლეობასაც კი აჭარბებს. რაიონი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ქალაქი ქალაქში და მასზე ზრუნვა განსაკუთრებული მსჯელობის საგანი უნდა გახდეს ყოველთვის, იმიტომ რომ ეს იქნება მოდელი თუ როგორ უნდა ვითარდებოდეს ქალაქის ურბანული ქსოვილი, როგორ უნდა ვახორციელებდეთ იმ თანასწორუფლებიანობის პრინციპის განხორციელებას, რომელიც თქვენი სოციალური დაცვის რეალური პაკეტის წარმოდგენით უნდა განხორციელდეს. მე მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო და ალბათ დამეთანხმებით, როგორი მერი გჭირდებათ თქვენ და საერთოდ როგორი პოლიტიკოსები გჭირდებათ პარლამენტშიც და საკრებულოებშიც. ალბათ ისეთი, რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი, ალბათ ისეთი, რომელიც უნდა იყოს პრინციპული, ალბათ ისეთი, რომელიც შეძლებს საკუთარი პოზიციების დაცვას. და მე განსაკუთრებული სიამაყით მინდა გითხრათ, რომ ის ერთობა, რომელიც ჩვენი პოლიტიკური კოალიციის მიერ არის წარმოდგენილი, მოიცავს მინიმუმ 20 ლიდერს, რომლებსაც გააჩნიათ მნიშვნელოვანი პოლიტიკური რესურსი. გააჩნიათ უნარი მართონ პოლიტიკური პროცესები. გააჩნიათ უნარი იყვნენ კონსოლიდირებულნი ერთი კონკრეტული მიზნის მიღწევის გზაზე, რასაც ეროვნული ინტერესის დაცვა ქვია ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში. თქვენ იცით, რომ ჩვენი უსაფრთხოების კონცეფცია არ გულისხმობს ისეთ პრიორიტეტებზე აქცენტების გაკეთებას, როგორც არის განათლება და მეცნიერება, მაგალითად. არ გულისხმობს ისეთ მნიშვნელოვან პრიორიტეტებზე აქცენტის კეთებას, რომელიც ერთი რომელიმე სამხედრო პოლიტიკური ალიანსის მიმართ ერთგულებას კი არ განსაზღვრავს, არამედ ქვეყნის გლობალური უსაფრთხოებისთვის იქნება მიძღვნილი. და ამ კონტექსტში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გუნდს ხელმძღვანელობს ისეთი დიდი პოლიტიკური წონის მატარებელი ფიგურა, როგორიც არის ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. ადამიანი, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრ ქარტეხილს გაუმკლავდა. ადამიანმა, რომელმაც სასწორების პინაზე შემოაგდო საკუთარი შვილების ბედიც კი. და ადამიანი, რომელიც ეძებდა, სკრუპულოზურად ეძებდა, მინდა გითხრათ, დასაყრდენს, შეექმნა ისეთი პოლიტიკური გუნდი, რომელთან ერთადაც შეძლებდა გაერღვია ის მოჯადოებული პოლიტიზირებული სისტემა, რომელსაც კოცნაცური ალიანსი დღემდე იყოფს და ახორციელებს იმიტაციას, სიმულაციას იმისა, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესის მართვა ეგრეთ წოდებულ უმრავლესობასა და უმცირესობას შორის. და ანტიდისკრიმინაციული კანონის საკითხებთან დაკავშირებული აჟიოტაჟი, იცით რით არის ყველაზე უფრო ნიშანდობლივი? იმით, რომ 115-0-ის წინააღმდეგ პირდაპირ ნიშნავს პოლიტიკურ და სამართლებრივ ენაზე, რომ საქართველოს პარლამენტში შეიქმნა ახალი მენტალური უმრავლესობა და ფაქტიურად
ამ უმრავლესობის გარეთ დარჩენილი გათითოკაცებული ის ადამიანები თუ გუნდები, ჯგუფები პოლიტიკური, რომელიც ქართულ ოცნებას წარმოადგენენ და გვარებს და სახელებს აღარ შეგახსენებ, წარმოადგენენ მხოლოდ ბალასტს, რომელსაც აღარ ძალუც ამ მენტალური უმრავლესობის წინააღმდეგ რაიმე პოლიტიკური აქტივობა განახორციელონ. ესე იგი ქვეყანას ჭირდება, როგორც არასდროს ჭირდება რეალური ოპოზიცია. მენტალური უმრავლესობისგან განსხვავებული, მენტალურად ჯანსაღი პოლიტიკოსების კრებული, რომელიც თქვენი და სრულიად საქართველოს მკვიდრი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ნების გამომხატველი იქნება და მათი უფლებების დამცველიც იქნება. თქვენ იცით, რომ სოციალურ პოლიტიკას, საგარეო პოლიტიკას დღეს უკვე ვიპირისპირებენ სულის პოლიტიკას, სულში ფათურის პოლიტიკას და რეალურად ხალხი უძლურია ამას ყველაფერს წინააღმდეგს, იმიტომ რომ ვერ მოიძებნა ქვეყანაში ის პოლიტიკური კონგლომერატი, ის ძლიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც ოპოზიციის დონეზე აღუდგება ამ უზნეობას წინ. და აი დღეს გვაქვს ჩვენ შანსი. 15 ივნისს მოვიდეთ საარჩევნო უბნებთან და შემოვხაზოთ 3x3. მივცეთ ხმა ყველაზე უფრო მძლავრ პოლიტიკურ ოპოზიციას, რეალურ ოპოზიციას, ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, მივცეთ ხმა და მხარი დაუჭიროთ იმ მაჟორიტარ დეპუტატების კანდიდატებს, რომელთა შორის მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ბესო დანელი არის აღმოჩენა ქართული პოლიტიკური სივრცისთვის. ნამდვილი აღმოჩენა, ეს არის ხალასი ნიჭი, პოლიტიკური ნიჭი და დამერწმუნეთ, ჩვენ არა ვართ განებივრებულნი პოლიტიკოსებით. მე მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ ჩემს გვერდით ხედავ პაატა ჯიბლაძეს. ადამიანს, რომელმაც თავისი ავტოგრაფი დატოვა თვითმმართველობის დონეზე, როგორი თავგაკლული უნდა იყოს ადამიანის უფლებებისთვის. და ჩვენი შეერთება, ძალების შეერთება არის სინერგია, რომელიც უძლეველია და რომელსაც ვერანაირი გაყალბებული ან გასაყალბებლად გამეტებული არჩევნები ვერ გადაწონვის. მე მიხარია, რომ დავით მეფარიშვილი, ჩვენი სინდისის პატიმარი, ჩვენი პოლიტიკური პატიმარი დაამშვენებს გდანის ამომრჩეველთა არჩევანს. და ეს იქნება ის რეალური არჩევანი, რომელიც რეალურ შვებას მოგვიტანს ჩვენ რაიონის დონეზე და ქალაქის დონეზე. მე მოხარული ვარ, რომ ჩემი მეგობარი, ჩემი თანამებრძოლი ბატონი თვარაძე, რომელიც ლეჩხუმის სიამაყეც არის ამავე დროს, იქნება წარმომადგენელი გდანის რაიონისა, იმ 4-ად გაყოფილი ერთი ურბანული ზონისა, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება სოციალური პრობლემების გადაწყვეტა სხვა რაიონებთან დაკავშირებით ერთად. და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით დავანგრევთ იმ კორუმპირებულ სისტემას, რომელსაც გვიშენებდნენ მთელი ამ წლების განმავლობაში და თვითოულ თეთრს მოგიძღვნით თქვენ ჩემო გდანელებო, ჩემო თბილისელებო და მინდა გითხრათ, რომ მე როგორც თბილისელი, მე როგორც თქვენი მერობის კანდიდატი იმ შემთხვევაში, თუ კი არჩეული ვიქნები ამ თანამდებობაზე, ყოველ ორშაბათ დღეს მიუძღვნი ანგარიშგებას ხალხს გასული კვირის განმავლობაში ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე და მის მართლზომიერებაზე პასუხისმგებლობის კუთხით. მე შევეცდები, რომ შევქმნა ის ონლაინ სისტემა ელექტრონული მმართველობის პრინციპით, რომელიც თქვენ შესაძლებლობას მოგცემთ ყოველ წუთს, ყოველ წამს გააკონტროლოთ ბიუჯეტი თქვენი ქალაქის. თუ როგორი ხარჯება მაგალითად კეთილმოწყობაზე, როგორი ხარჯება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხებზე, როგორი ხარჯება მყარი ნარჩენების მართვის მიმართულებით, როგორი ხარჯება საგზაო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურებში. არ შევქმნი აღარც ერთ ფონდს. იცოდეთ, რომ ფონდებით მართვა ბიუჯეტისა ეს არის კორუფციული სქემებისთვის ხელის შეწყობა. მოუშვი ხელშეკრულებას ყველა იმ საეჭვო ინვესტორს, რომლებსაც ქვეყნიდან გააქვთ, არამც თუ ქალაქიდან, ჩვენი შემოსავლების ძალიან დიდი ნაწილი. მაგალითად City Park-თან დავამთავრებ ყველანაირ ურთიერთობას, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ პარკირების სერვისებთან დაკავშირებული რეგულაციები შეიძლება წყდებოდეს მუნიციპალური საწარმოების დონეზე და მე არ მჭირდება 60%-ის მოგებისა გავატანო ისრაელში რეგისტრირებულ რომელიღაც კომპანიას ნებავთ სხვა სახელმწიფოში, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომელიც მხოლოდ პასუხისმგებლობას იღებს იმაზე, რომ კონტურებს შემომიხაზავს. არაფერს მეუბნება მიწის ზედა და მიწის ქვედა პარკირების მოწყობის ვალდებულებაზე, იმიტომ რომ ის მოითხოვს მნიშვნელოვან ინვესტიციებს. ამიტომ ესეთ მარტივ და იოლ ფულს ინვესტიციებით შეგიღბული პრინციპების გამოყენებით ჩვენ აღარ განვახორციელებთ. არ მივცემთ უფლებას, რომ 650 მილიონი ლარი, რომელიც თბილისის მერიამ, ძველი თბილისის რეაბილიტაციისა და თბილისის განვითარების ფონდების საშუალებით შეიწოვა, რომ მსგავს პრეცედენტს როდესმე კონდეს ადგილი და მეტიც. ჩემი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, როგორც უფლება დამცველისა, არის თქვენი სოციალური და ეკონომიკური უფლებების დაცვა, თქვენი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების დაცვა
და ამ კონტექსტში გპირდებით, რომ უმთავრესი პრიორიტეტი ჩემთვის იქნება ადამიანი და ოჯახი. ახლა მე მინდა ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების წარდგენისა და ზოგადად ჩვენი პოლიტიკური მიზნებისა და ამოცანების უკეთ გაცნობის მიზნით ტრიბუნასთან მოვიწვიო საარჩევნო კოალიცია ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ლიდერი ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. დიდი მადლობა, მოგესალმებით, ძვირფასო გლდანელებო. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ამ კვირა დღეს არ დაიზარეთ, გამობძანდით, განსაკუთრებით ქალბატონებს მინდა ამისთვის მადლობა უთხრა, იმიტომ რომ კვირას ბევრი საქმეა ხოლმე და სახლიდან გამოსვლა ჭირს. მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად გესმით, რომ ამ არჩევნებსაც ნამდვილად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა თქვენი ოჯახებისთვის, თქვენი შვილებისთვის, ჩვენი შვილების მომავლისათვის. და არავინ არ უნდა მოატყუოს ჩვენი მოსახლეობა და არ უნდა ჩათესოს ის ნიჰილიზმი, რომ არაფერი არ შეიცვლება. ამის გაკეთება აწყობს იმ ძალებს, რომლებიც არიან ხელისუფლებაში. მათ აწყობთ იმის თქმა, რომ იცით რა, არაფერი არ შეიცვლება და დარჩით ხალხო სახლში. რაც გააკეთეს კიდეც მნიშვნელოვანწილად საპრეზიდენტო არჩევნების დროს და არათუ არაფერი არ შეიცვალა, არამედ რეალურად ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დავდექით. ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ პრეზიდენტი საერთოდ არ ყავს ქვეყანას. ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ პრეზიდენტი და მთავრობა იმით არიან დაკავებულნი, რომელს შეასწრებს და რეალში კარგად რომ დაფიქსირდეს ტელეეკრანის წინ, იმით არიან დაკავებულნი, რომ იკამათონ, ვინ უნდა მიიღოს ვახშმად საფრანგეთის პრეზიდენტი, იმის ნაცვლად, რომ რეალურად საქმეებზე ილაპარაკონ. ისიც, რაც ჩვენს თავს მოგვახვიეს ახლა, ამ ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონით. რა არის ეს? ეს არის უპირველეს ყოვლისა იმ თემის წამოწევა, რომელიც ყველა მიცოდა, რომ საქართველოსათვის არის მიუღებელი და ამ თემის წამოწევით ჩვენი ყურადღება გადაიტანეს ძალიან ბევრი სხვა მნიშვნელოვანი პრობლემებისგანაც. იმიტომ რომ აღარავინ აღარ ლაპარაკობს პრაქტიკულად უმუშევრობაზე, აღარავინ აღარ ლაპარაკობს იმაზე, რომ ეკონომიკა ქვეყანაში წინ არ წაწეულა, არავინ აღარ ლაპარაკობს არაფერზე, იმიტომ რომ ისეთი თემა დაგვიდეს წინ სალაპარაკოდ, რომ ბუნებრივია ამ თემამ ყველაფერი გადაფარა. ეს არ არის შემთხვევით გაკეთებული, ჩემო ძვირფასებო. ეს არის აბსოლუტურად შეგნებულად გაკეთებული, რომ ჩვენ თანდათან შეგვაჩვიონ იმას, რისი შეჩვევაც წარმოუდგენელია და რაც ჩვენთვის მიუღებელია და ამავდროულად გადაიტანონ ყურადღება ძალიან ბევრ სხვა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. კაცი შვილს არ უხსენებია არც გუშინ, არც გუშინწინ ტელევიზორში ის, რომ ამ დღეებში ხდება ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ბაბუშერადან გადმოასვენებენ ჩვენს გმირულად დაღუპულ ბიჭებს. ერთი სიუჟეტი სადღაც გაკრთა და კაცი შვილს მერე ეს არ უხსენებია. რა უფრო მნიშვნელოვანია ნებისმიერი სხვა თემა, თუ ის, რომ ჩვენ პატივი მივაგოთ ამ ბიჭების ხსოვნას, ის, რომ მათი ოჯახები გავამხნევოთ და დავამშვიდოთ და ის, რომ ვთქვათ, რომ არასოდეს აღარ დაუშვებთ ასეთი უბედურების განმეორებას. ის, რომ ჩვენს აფხაზ მეგობრებს, აფხაზ ძმებს, დებს, ოსებს უთხრათ, რომ მოვა ხელისუფლება ამ ქვეყანაში, რომელიც აღარ დაუშვებს არასოდეს მსგავსი ტრაგედიის განმეორებას. მაგრამ ამისთვის არავის არ ცალია. რა სინდისით დაინიშნა თავდაცვის მინისტრმა 87,000 ლარი დანამატი 70,000 ლარიან ხელფასზე. აფხაზეთი დავიბრუნეთ, სამაჩაბლო დავიბრუნეთ, თუ რამე გარღვევა გაკეთდა თავდაცვის სფეროში. მაშინ, როდესაც მართლა მოვიდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები იმ ტალღაზე, რომ აკრიტიკებდნენ ნაციონალური მოძრაობის მაღალ ხელფასებს, მაღალ პრემიებს, მანქანებს, უარესი გააკეთეს. დალოცვილო თუ არესის გაკეთებას აპირებ, გაჩუმდი მაინც და მაშინ წინამორბედზე ხმას ნუიღებ. სხვა მოუძებნე, რა საკრიტიკო არ ქონდა ნაციონალურ მოძრაობას თუ რა. აქ ბატონმა ირაკლიმ ბრძანა და მე მინდა მას დავეთანხმო. ძალიან დიდი სირცხვილია ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ჯერ კიდევ ბოგინობს ქვეყანაში. და მე ვერაფრით ვერ გაუგებ იმ ადამიანებს. მე საერთოდ მეგობრებო, აი სწორად გამიგეთ რა, ძალიან ვერიდები ხოლმე თუნდაც უღირსი ადამიანის გაკრიტიკებას. ძალიან ვერიდები.
ძალიან ვერიდები ხოლმე ადამიანების გაკრიტიკებას და იმის თქმას, რომ რატომ დავუშვათ 20 ლარის, 50 ლარის გულისთვის ან ერთი დანაპირების გულისთვის რატომ რამეს აკეთებს. მე არ ვაძლევ ჩემ თავს ამის უფლებას, იმიტომ რომ ჩემ შულს არ მოშიებია და მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ადამიანის ნაბიჯში, რომლის შვილსაც შეიძლება მოშივდა ან წამალი დაჭირდა, რაღაცა გამართლება დავინახო ხოლმე და არ ვაძლევ ჩემ თავს ამ ადამიანების გაკრიტიკების უფლებას. მე მესმის მათი გასაჭირის, მაგრამ ხომ არსებობს რაღაც რისი პატიებაც არ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, ნაციონალებმა რაღაცეები გააკეთეს. და მე ვიცი, რომ აქ გამგებელი იყრის კენჭ, რომელსაც ალბათ ბევრი ადამიანისათვის ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული. ალბათ მან ბევრი რამ არც იცოდა, რაც უბედურება ხდებოდა. მაგრამ ის ხომ დარჩა იმ სისტემაში მას შემდეგ, რაც ხოცხების კადრებს უყურა. აი ამაზეა ლაპარაკი. მე არ ვადანაშაულებ ყველა ნაციონალს და სწორად გამიგეთ. არც იმას არ თვლით, არც მე, არც ბატონი დიმიტრი, არც ბატონი ირაკლი, ჩვენი მეგობრები, რომ ჩვენ ახლა აქ უნდა ბართლომეს ღამე მოუწყოთ ნაციონალურ მოძრაობას ან ვინმეს. პატარაა საქართველო. და ყველა ღირსეული ადამიანი და საქმისცოდნე გამოსაყენებელია. მაგრამ ის ადამიანები, ვინც ნაციონალური მოძრაობის რიგებში დარჩნენ ცოცხების კადრების შემდეგ, მათ ხომ თავის თავზე აიღეს ის პასუხისმგებლობა, რაშიც ალბათ წვლილი არ მიუძღვით. მაგრამ აიღეს პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ გამგებლად დარჩენილიყვნენ, იმიტომ რომ ხელფასი ჰქონოდათ, იმიტომ რომ კოორდინატორობის ფული მიეღოთ. სირცხვილია დღეს რომ ნაციონალურ მოძრაობას ხმა მისცეს ვინმემ და სირცხვილია ქართული ოცნების ის, რომ ქართულმა ოცნებამ ამდენი დანაპირები გადაყარა წყალში და ნაციონალური მოძრაობის დასჯის და სამართლიანობის აღდგენის ნაცვლად დღეს ნაციონალური მოძრაობა ლამის მთავარ ოპოზიციურ ძალად მოგვივლინა. თუ ჩვენ ამას არ შევეწინააღმდეგებით, ძვირფასო მეგობრებო, ნაციონალური მოძრაობა მობრუნდება ხელისუფლებაში. და ვინმეს თუ ის გონია მათ უფრო ქართულ ოცნებაში, რომ კოჰაბიტაციაში იქნებიან ქართულ ოცნებასთან და არ შეჭამენ ცოცხლად ძვლებიანად, ძალიან ცდებიან. ძვირფასო მეგობრებო, ნაციონალური მოძრაობის სახით ჩვენ გვყავდა ბოროტი, მაგრამ ეფექტური ხელისუფლება. კარგსაც და ცუდსაც ეფექტურად აკეთებდნენ. ქართული ოცნების სახით ჩვენ გვყავს არა ბოროტი და არა ეფექტური ხელისუფლება. აბსოლუტურად უმაქნისი. ხელისუფლება, რომელიც მოეტყუებია და ეთქვა მეგისმენდითო ჯობდა, ვიდრე ის ეთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა გისმენთ ხელისუფლებიდან წასულია. აბსოლუტურად უუნარო ხელისუფლება. ჩემი და ჩემი მეგობრების სახით. თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ, ეხლა ფრთებიანი ანგელოზები ჩვენც არა ვართ, ალბათ და რაღაცა ჩვენს შეგვშლია და შეგვეშლება კიდეც, მაგრამ არასოდეს ეს არ იქნება ბოროტი ძალა, ეს იქნება სამშობლოსთვის თავდადებული, ნამდვილად კეთილი საქმისათვის მორგებული და კეთილი საქმისათვის განწყობილი და საბრძოლოდ შემართული ძალა და ჩვენ ვიქნებით ეფექტური ხელისუფლება. ასე რომ თქვენ და თქვენს ახლობლებს გაქვთ არჩევანი ცუდს, უარესსა და კარგ შორის და მე მინდა რომ გააკეთოთ კარგი არჩევანი. მე დიდი სიამაყით ლაპარაკობ დიტო ლორთქიფანიძეს. ეს არის ნამდვილად ძალიან ღირსეული ადამიანი და მე არ შემეზარება იმის გამეორება, რომ კაცი, რომელსაც 8 შვილი ყავს და მე-9-ს ელოდება და ადამიანი, რომელიც მორწმუნეა და მორწმუნეობრივად ცხოვრობს, არასოდეს არ მოპარავს თქვენ შვილებს ლუკმას. არასოდეს ის თავის შვილებს მოპარულ ლუკმას არ მიუტანს და დიმიტრი ლორთქიფანიძე იქნება იმისი გარანტი, რომ ყველა თეთრი ბიუჯეტის, ყველა პროექტი, ყველა ტენდერი, ყველა ხელშეკრულება მოხმარდება თბილისს და მოხმარდება თითოეულ თქვენგანს და თითოეულ თქვენ ოჯახს. აი ამის გარანტი იქნება დიმიტრი ლორთქიფანიძე და ამიტომ მე ძალიან მინდა გთხოვოთ მართლა, რომ მას მხარი დაუჭიროთ, დაგარწმუნოთ ამაში და თქვენ უნდა შემოხაზოთ 3-ვე ბიულეტენში. ნომერი 3 იმისათვის რომ ავირჩიოთ დიმიტრი ლორთქიფანიძე თბილისის მერად, უნდა შემოხაზოთ 3 ნომერი თქვენი რაიონის მაჟორიტარების გვარის ირგვლივ, იმიტომ რომ დიმას ყავდეს დასაყრდენი საკრებულოში და მარტო არ იყოს და უნდა შემოხაზოთ კოალიცია ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია, რომ ასევე საკრებულოში შევიდნენ ჩვენი წარმომადგენლები სიით, ეს იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც დიმას გაუმყარებენ პოზიციას, დიმა მათ გაუმყარებს პოზიციას და ისინი შეძლებენ იმ დანაპირების შესრულებას, რასაც ქვია ქალაქის მოწესრიგება, თქვენი უბნის მოწესრიგება, პენსიის მოწესრიგება, ხელფასის მოწესრიგება
მე არასოდეს ტყუილი არ მithქვამს ამორჩევლისათვის და ადამიანებისათვის. არასოდეს. შეიძლება შევცდარ ვარ და მჯეროდა რასაც ვამბობდი, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა და არ არსებობს დედამიწაზე ადამიანი, რომელიც იტყვის რომ მე ბურჯანაძე თვალებში მიყურებდა და მატყუებდა. არ არსებობს ესეთი რამე. მე გეტყვით, რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგპირდებით იმას, რომ ეხლა 100 ლარი ექნება დეპუტატს ხელფასი და 100 ლარი ექნება მინისტრს ხელფასი. ეს არ არის რეალისტური და არ არის სწორი. მაგრამ ის რომ 100-ჯერ მეტი და 50-ჯერ მეტი არ ექნება პენსიონერის პენსიაზე, ჩვეულებრივი მასწავლებლის ხელფასზე პენსია, ამას ნამდვილად გეტყვით. ის რომ არ დაუშვებს დიმიტრი ლორთქიფანიძე იმას, რომ ვინმე 80,000-იანი პრემია აიღოს, ან თუნდაც 10,000-იანი, როდესაც ნახევარი თბილისი შიმშილით კვდება, ეს ნამდვილად შემიძლია დარწმუნებით გითხრათ. და გეტყვით, ძალიან მნიშვნელოვანია ამ არჩევნებში ჩვენი გამარჯვება ორი რამის გამო. ერთი, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ძალიან ბევრი რამის საფუძველია და ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივ თვითმმართველობაში არჩევნებში გამარჯვება და მეორე, ასევე არ გიმალავთ და გულწრფელად გეუბნებით, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ ეს იყოს ძალიან სერიოზული ნაბიჯი წინ გადადგმული საპარლამენტო არჩევნების მოგების, იმიტომ რომ დიახ, დღევანდელი პარლამენტი არ გამოხატავს საქართველოს სურვილებს, ეს გამოჩნდა თუნდაც იმ კენჭისყრით, რომელიც ითქვა და აქ დიმამაც ახსენა, დიახ, საქართველოს პარლამენტში უნდა მოვიდეს ეროვნული ძალები. და ნურავინ ტყუილად, ესე ვთქვათ, ნუგვიფრიალებს ცხვრწინ რაღაცეებს. არავინ არ არის ბნელი, არავინ არ იყურება უკან წარსულისკენ. ერთი რომელიმე უფრო პროგრესული ადამიანი მანახეთ, ვიდრე ჩვენი გუნდის წარმომადგენლები არიან. და ვინ გველაპარაკება სიბნელეზე და ვინ გველაპარაკება ევროპაზე, ირაკლი ბათიაშვილი როდესაც არის გუნდში. ვინ იცოდა მაშინ ან ევროპა და ან დასავლური ორიენტაცია და ან ვინ იბრძოდა თავისუფლებისათვის, ერთ-ერთი პირველი ირაკლი ბათიაშვილი იყო, რომელიც 9 აპრილს მკვდარი გამოიტანეს მორგიდან, მკვდარი ეგონა და ცოცხალი აღმოჩნდა შემთხვევით. და ეს ხალხი, ვინც მაშინ საერთოდ გაუგებარია, სად იყვნენ და ზოგიერთი 9 აპრილს შევიდა და 10 აპრილს კომუნისტურ პარტიაში. ის ადამიანები დღეს ირაკლი ბათიაშვილს ელაპარაკებიან ეროვნულ ფასეულობებზე. ძალიან რო არ გამიგრძელდეს სიტყვა, მე ნამდვილად ძალიან დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ იმ ადამიანებს, ვინც აქ არიან მაჟორიტარობის კანდიდატებად დასახელებული. მე ძალიან გამეხარდა, როცა ბესოზე ესეთი სიტყვები თქვა დიმიტრი ლორთქიფანიძემ, იმიტომ რომ ბესო არის ნამდვილად ჩვენი პარტიის სიამაყე. ამოდი ბესო. ამოიყვანე ჩემი მეგობარი. ბესო მუხიანში იყრის კენს და ნამდვილად არის ადამიანი, რომელიც არც ერთ კრიტიკულ სიტუაციაში არ შეშინებია არც უსამართლობას, არც ტერორს, არც ზეწოლას. და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ბესოს აუცილებლად გვერდში დაუდგებით და დაუჭერთ მხარს. იმიტომ რომ ეს ადამიანი ამას ნამდვილად იმსახურებს და ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს იმისთვის, რომ მოაწესრიგოს მუხიანი და მუხიანელების პრობლემა. ბატონი როსტომ თვარაძე, გლდანი ლუწები, როგორც ეძახიან, დიმიტრი ლორთქიფანიძე მაგ თქვა, რომ ლეჩხუმელიაო და მე როგორც ლეჩხუმელი, ასევე ესე ვთქვათ, განსაკუთრებულად ვახასიათებ ხოლმე ლეჩხუმლებს, ნამდვილად მიხარია, რომ ბატონი როსტომი აქ იქნება, ჩამოვარდნილი ბესო, ჩამოვარდნილი. ბატონი როსტომი იცით, როგორი მებრძოლი და მისი სურათიც თემსოფლიოს მოედო, როდესაც 26 მაისს ის უსამართლოდ იყო. მოერივნენ, მაგრამ ვერ დაჩაგრეს და ვერ გატეხეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გლდანი კენტები, ბატონი პაატა ჯიბლაძე, ძალიან ღირსეული ადამიანი, საქმისწოდნე, წესიერი, პატიოსანი და ასევე შეყვარებული თავის ქვეყანაზე, თავის ქალაქზე, თავის უბანზე და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ პაატასაც ასევე შემოხაზავენ კენტების მაცხოვრებლები და დავით მეფარიშვილი, ავჭალა, ზაჰესი, კონიაკი, გლდანულა, სოფელი გლდანი. ბატონი დავითის შესახებაც იცით, ასევე არ შეუშინდა წინა რეჟიმს, მართალია დაიჭირეს, მართალია ზეწოლა განახორციელეს, მაგრამ ის და მისი ოჯახი ერთი წამითაც არ გატეხილან და მე იცით განსაკუთრებულ პატივს რატო ვცემ ამ ადამიანებს. არც ერთ მათგანს, არც ერთხელ არ დაუწუწუნია და წარბშეხრილი არ შემოსულა ოფისში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მე მჯერა, რომ ეს ადამიანები თქვენს წინაშე თავს არ შეირცხვენენ.
ძვირფასო მეგობრებო, სამივე ბიულეტენში. ნომერი 3. მერი, მაჟორიტარი და კოალიცია ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია. ეხლა მინდა გთხოვო რამდენიმე სიტყვა თითოეულმა მათგანმა გითხრათ. მოგესალმებით, ჩემო მუხიანელებო, ჩემო გდანელებო, ავჭალელებო, კონიაკელებო, ზახესელებო, გდანულელებო, სოფელი გლდანის წარმომადგენლებო, გენაცვალეთ ყველას. ჩვენ ერთი რაიონის წარმომადგენლები ვართ. მინდა რომ ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ თანადგომისთვის, მინდა პირველ რიგში ჩემ მუხიანელებს მივმართო და ვუთხრა ის რომ მე მუხიანში ვარ დაბადებული და გაზრდილი, მუხიანში ვცხოვრობ, მუხიანში იზრდება ჩემი შვილი, მე არ წავსულ ვარ არსად და არც არსად არ ვაპირებ წასვლას. მინდა რომ ერთად მივხედოთ ჩვენ უბანს, ერთად მოვაწესრიგოთ ჩვენი უბანი, მე ვიქნები იმის გარანტი რომ აღარასდროს მუხიანში აღარ იქნება პოლიტიკური დევნა. მუხიანს ყავს ორი პოლიტიკური პატიმარი, რომლებიც დღეს ჩვენ შორის არიან ვალერი ახვლედიანი და ედუარდ ამბარცუმიანი, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩემი მეგობრები იყვნენ, ჩემს გვერდით იბრძოდნენ და ებრძოდნენ უსამართლობას, ხელისუფლებამ აქცია პოლიტიკურ პატიმრებად ყოფილმა ხელისუფლებამ. მე ვიქნები გარანტი, რომ ნებისმიერი მუხიანელი, ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულებების, ნებისმიერი რელიგიური წარმომავლობის თუ სხვა უმცირესობების წარმომადგენლები იქნებიან დაცულები და პირადად მე და ჩემი ოჯახი ვიქნებით მათი და მათი ოჯახების დამცველები. მე გავხდები ყველა მუხიანელის ოჯახის წევრი, მე ყველა ტკივილს მივიტან გულთან და ყველა ტკივილი ისევე იქნება ჩემთვის მტკივნეული და ყველა სიხარული ისევე გაგვახარებს მე და ჩემ ოჯახს, როგორც ნებისმიერი მუხიანელის ოჯახებს. მე მინდა რომ დავანგრიოთ სტერეოტიპი მთლიანად რაიონში. მე მინდა რომ დავანგრიოთ ის სტერეოტიპი თითქოს გლდანის რაიონი და მასში შემავალი უბნები არაპრესტიჟული უბნებია და ქალაქის გარეუბნები ითვლება არაპრესტიჟულად, ვინაიდან ჩვენ ნაკლებად გვაქცევენ ყურადღებას. აქ არის მოაქვთ ბაღებში, სკვერებში სათამაშოები და ეს სათამაშოები დამეთანხმებით 10 წლის უკან მოინელეს ვაკელმა და საბურთალოელმა ბავშვებმა. გადაგვიღებეს ჩვენ მოგვიტანეს, იმიტომ რომ რაღაცა მეორე ხარისხოვნად თვლიან, მაგრამ ძალიან ღირსეული ხალხი, ძალიან ბევრი ნიჭიერი სპორტსმენი, ნიჭიერი ხელოვანი ადამიანი და ძალიან ბევრი თითით საჩვენებელი ქალაქში ადამიანი ცხოვრობს ჩვენს რაიონში. აი აქ ჩვენთან ესწრება ჩემი უბნელი გიორგი ჭანტურია, საქართველოს ნაკრების ლეგენდარული მეკარე 10 წლის განმავლობაში, რომელიც ჩემი მეგობარია, მუხიანშია დაბადებული და გაზრდილი. ჩემი კლასელი და მეგობარი ბესო უდესიანი, საფრანგეთის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რეგბისტი, საქართველოს ნაკრების ყოფილი კაპიტანი რაგბიში და ერთ-ერთი ცნობილი ქართველი რეგბისტი. უამრავი გლდანელი, უამრავი ავჭალელი და კონიაკელი, ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი ბრძანდებით აქ და არ არიან აქ, არიან ჩვენი მხარდამჭერები, თუნდაც არ იყვნენ ჩვენი მხარდამჭერები, არიან ამ რაიონის და აი ამ უბნების მაცხოვრებლები, რომლებიც არიან მართლა ღირსეული და მართლა ძვირფასი ადამიანები ჩვენი ქალაქისთვის. ჩვენ ერთად მოვაწესრიგებთ მუხიანს, ჩვენ ერთად მოვაწესრიგებთ გლდანის რაიონს, შემოხაზეთ ნომერი 3 და მე პირობას ვიძლევი, რომ ჩვენ ყველანი ერთად გავაკეთებთ იმას, რაც არ გააკეთა არც ნაციონალურმა მოძრაობამ და არ გააკეთა არც ოცნებამ, რომელიც უკვე 2 წელია ხელისუფლებაშია და უუნარობის გარდა ვერაფერს ვერ ვხედავთ ჩვენ. დიდი მადლობა მხარდაჭერისათვის, მე ჩემ გუნდთან ერთად, ჩემ მეგობრებთან ერთად მადლობას ვუხდი ქალბატონ ნინოს, ბატონ დიმას განსაკუთრებით ძალიან თბილი სიტყვებისათვის, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა იმ ლიდერს, ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის, რომლებიც დღეს გამოგზავნდნენ გლდანის რაიონში, იმისათვის რომ ჩვენ დაგვიჭირო მხარი. შემოხაზეთ სამივე ბიულეტენში 3 ნომერი, აირჩიეთ კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, ქალაქის მერად აირჩიეთ ღირსეული მართლმადიდებელი კაცი, 9 შვილის მამა, მე-9 გზაშია, მაგრამ მალე ჩვენ გვერდით იქნება და ისევე იბრძოლებს თავის სამშობლოსთვის, როგორც დიმა ორკიფანიძე იბრძვის წლების განმავლობაში. და ყველა თქვენ უბნებში შემოხაზეთ 3 ნომერი, ბატონი პაატაჯიბლაძე კენტერში, ბატონი როსტომ თვარაძე ლუწებში, გლდანს გულისხმობ, ესე ვეძახით იცით გლდანელებმა, ჩვენი დათო მეფარიშვილი პოლიტიკური პატიმარი, ძალიან ღირსეული კაცი, ავჭალაში, კონიაკში, ზახეში, სოფელ გლდანში და გლდანულაში. დიდი მადლობა ჩემო გლდანელებო, დიდი მადლობა ჩვენო ამომრჩევლებო და შემოხაზეთ ნომერი 3. მოგესალმებით, ჩემო გლდანელები. ჩვენ 26 მაისს ვიდექით ყველანი ერთად. ჩვენ მე პირადად უბედიერესი ადამიანი ვარ, ისეთი ადამიანების გვერდში ვიდექი 26 მაისს, როგორც ქალბატონი ნინო ბურჯანაძეა, როგორც ქალბატონი ნონა გაფრენდაშვილია, ბატონი ირაკლი ბათიაშვილი, ბატონი გია ბურჯანაძე.
ჩვენ გიგლა ბარანიძე, რომელიც ჩვენ გვერდში არ იყო, საწელი იყო დევნაში, ეხლა ჩვენ გვერდში არის. ძალიან ბევრი მაჟორიტარი მოვა დღეს თქვენთან. ვერ დაპირებელს მოხსენს, მაგრამ მე მართლა როგორც დანის მაცხოვრებელი, რომელიც სტუდენტობიდან 30 წელი არ ვცხოვრობ, არასდროს ადაკვირდებით ისეთ რამეს, რაცაც ვერ შევასრულებ. ამიტომ დროა მივხედოთ ჩვენ ქვეყანას, შემოვხაზოთ ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია და ნომერი 3 გასაგებია, სამი უნდა შემოვხაზოთ. ძალიან მიყვარხართ სუყალანი. იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ყველანმა დავამტკიცეთ, ყველაზე მეტი ვიყავით დანის რაიონის მაცხოვრებლები 26 მაისს. მადლობთ. მოგესალმებით. მე მოგიწოდეთ პირველ რიგში რომ ყველამ შემოვხაზოთ 3. რატომ 3? შემყავს ღირსეული მერობის კანდიდატი დიმიტრი ლორთიფანიძე და ის არ მოსულა საიდანღაც და არავინ არ დააყენა და ხელით არავინ არ დაატარებს. როგორც დაგვიყენეს პრეზიდენტი. და როგორც უნდა დღეს დაგვიყენონ გერმანია. ამიტომ უნდა შემოვხაზოთ ბატონი დიმიტრი ლორთიფანიძე ნომერი 3. რატომ უნდა შემოვხაზოთ პარტიულად ნომერი 3? იმიტომ რომ ქალბატონმა ნინო გაარღვია ის წრე და პირველი დაუპირისპირდა ნაციონალურ მოძრაობას. ეს იყო 26 მაისი. არ მოერიდა. ბოლომდე იდგა ხალხის წინ და ხალხის გვერდზე. მით უმეტეს რომ ყველამ კარგად მოგხსენებათ, ბევრი დაასისხლიანის, მაგრამ არ შემთხვევა ქალბატონი ნინო და უკან არ დაუხევია. რატომ უნდა შემოვხაზოთ ნომერი 3 და რატომ უნდა შემოვხაზოთ მე? იმიტომ რომ მე გარანტი ვიქნები ყველა იმ ავჭალელების, კონიაკელების, ზაგესელების. მე არ დავიმალები არსად. ყველა ჩემი სახლი იქნება თქვენი სახლი. ღია იქნება 24 საათი გდანულებისთვის, ყველასთვის, სოფელი გდანელებისთვის. ჩემი კარები იქნება ღია. ამ სამივე ბიულეტინისთვის, ამიტომ უნდა შემოვხაზოთ 3, რომ ღირსეულად ჩვენ დაუდგეთ დიმიტრის და დიმიტრი ქალაქს. შემოვხაზეთ ნომერი 3 მუხიაში, კენტებში, ლუწებში და ავჭალას ზაგესი კონიაკში. კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ ჩემო ამაყო ვაშკაცო დანელებო. მე მინდა მივესალმოთ ჩემ ავჭალელებს, სადაც დაახლოებით 10 წელი ვიმუშავე. მე მინდა ჩემ გლდანელებს, სადაც დაახლოებით 6 წელი ვიმუშავე და სწორედ ამანას განაპირობა ის რომ მე მივიღე ქალბატონ ნინოსი კოალიციის ლიდერების წინადადება რომ კეჭი მეყარა აი ამ ვაშკაც ლამას რაიონში. ეს გადაწყვეტილება მეგობრებო ჩემი პოლიტიკაში დაბრუნებისა იმითაც იყო განპირობებული რომ როგორც მე ასევე თქვენ თითოეულ თქვენთაგანს მობეზრდა ის ბადაღებული კოჰაბიტაცია რომელიც შემდეგ სამწუხაროდ თანამშრომლობაში გადაიზარდა რასაც დღეს რეალურად ხედავთ ოცნებასა და ნაცმოძრაობას შორის და ჩემი პოლიტიკაში დაბრუნება სწორედ ამანას განაპირობა განსაკუთრებით ეს უკანასკნელი წვეთი იყო ეგრეთ წოდებული სოდომურ ანტიმართლმადიდებლური დისკრიმინაციული კანონის მიღება მეგობრებო რომლითაც თითოეულ ჩვენთაგანს მართლმადიდებელი იქნება ეს მუსულმანი იქნება ეს თუ სხვა სარწმუნოების აღსარებელი აპატიეთ ამ გამოთვლისთვის და სულში ჩააფურთხეს არც ერთს არ უნდა ამ კანონის მოქმედება არც მართლმადიდებელს არც მაჰმადიას არც გრიგორიანელს რომ აი კაცი კაცზე ქორწინდებოდეს მე არ მინდა ჩემო მეგობრებო რომ ჩემ შვილებს ჩემ ბიჭებს ისევე როგორც თქვენ შვილებს თქვენს ქალის შვილებს სკოლაში მომავალში რომელსაც ესენი აუცილებლად მიიღებენ თუ დარჩნენ ხელისუფლებაში ჩემ შვილს ჩემი მეფეების ჩემი წინაპრების ჩვენი წმინდანების შესახებ გაკვეთილებს უტარებდეს კაცზე გათხოვილი კაცი მე ეს არ მინდა მეგობრებო არც ჩაუტარებს თუ თქვენ გინდათ რომ აი ეს არ მოხდეს თუ თქვენ გინდათ მეგობრებო რომ 15 ივნისს გაიმარჯვოს რეალურად ყველაზე ძლიერმა ოპოზიციამ და ამანაც განაპირობა ჩემი მოსვლა იმიტომ რომ ქალბატონი ნინოა ამის ლიდერი ამ გაერთიანების კოალიციის თქვენ უნდა მოუწოდოთ თქვენ მეზობლებს თქვენ მეგობრებს გლდანში იქნება ავჭალაში იქნება მუხიანში იქნება თუ სრულიად საქართველოში იქნება სადაც მიგიწვდება თქვარი რომ გადაწყვიტონ
მიიღონ გადაწყვეტილება და სამიანის შემოხაზვით სამივე ბიულეტენში ამით ჩვენ გამოვაფხიზლებთ ოცნებას. ეს იქნება კარგი ალიყური ოცნებისათვის, რომ ასე ცხოვრება თითოეულ თქვენთაგანს აღარ გინდათ. ეს იქნება ალიყური სილის გაწვრა ოცნებისთვის იმისათვის, რომ ამისთვის არ დაგიჭერიათ თქვენ მხარი. თქვენ არ დაგიჭერიათ რეანიმაციისთვის, ნაციონალური მოძრაობისთვის. თქვენ გახსოვს, როგორ გამობრძანდა რესპუბლიკელების ლიდერი დღეს პარლამენტის თავმჯდომარე და თქვენ ხმა მიეცით არა უსუფაშვილის პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევას, არამედ ნაციონალების დამარხვას, მეგობრებო. და როგორ იძახის, რომ თურმე ჩვენი ვალია, რომ მეორე პოლიტიკური ძალა იყოს ოპოზიციის სახით მთავარი პოლიტიკური ძალა ნაციონალური მოძრაობა. ეს მე არ მინდა, ისევე თქვენც არ გინდათ. და ამ დროს გამოდის დღეს თავდაცვის მინისტრი ბატონი ალასანია და გვეუბნება, რომ ჩვენი ვალია თუნდაც ვაპატიოთ. რა უნდა ვაპატიოთ ნაციონალურ მოძრაობას? ის რომ უამრავი ადამიანი ციხეებში ჩაყარეს, ის რომ უამრავი ადამიანი დახოცეს, ან თუნდაც იმ 26 მაისს, როდესაც თქვენი თანამებრძოლები ჩახოცეს, განუკითხავთ და დღემდე არავის უგია პასუხი. აი ამას უნდა გავცეთ ჩვენ პასუხი. ამისთვის უნდა ვიომოთ, ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. მოგბრძანდეთ, მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში და ერთად გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა. ერთად მოვაწესრიგოთ ქვეყანა, ერთად შემოვხაზოთ სამივე ბიულეტენზე ციფრი 3, მეგობრებო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას თბილისის მერობის კანდიდატს, აქ გამოსულ თქვენ წინაშე ლიდერებს, მაჟორიტარ დეპუტატებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ მაინც პატარაა თბილისი, მაინც პატარაა ჩვენი ქვეყანა და ყველას იცნობს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იცით, რომ ეს ადამიანები თქვენს ნდობას გაამართლებენ. სამივე ბიულეტენში არ დაგავიწყდეთ. ნომერი 3. დიდი მადლობა და ჩვენ გავამართლებთ თქვენს იმედებს. Mă, acolo,